Salami, eti sulim khonda rodis. Chauzedi am vlogs. Chuve nu cre asni vart, anu asi gamom zelim khos ristuisat. Chove las absolut titoiul cu intagan zgiftit. Zalian did madlovas. Nu e cazan did iri cu cara amara rat omgat am ti prebist amur cu aleva zan movelodi. Anu eti sulim khonda rodis tamur cu alde boda asi. Da Meu cu asta gamu celim. Ascuve la situatul cu întâgas. Zalian din madlubas gicti tarhis gamu celistuis. Vin sa ati gamu icert. Bagen sa ati cineasta madlubas mo gicti trat clorda. Mo cale de xer axte gam. Echla xans gawe guide. Xoda dres roborti cala gamu anatam zem. Mecha telepati cem sa xesa sofuda. Gamu anatam zem. Da tabila cargat mara. Dres tabila xual zi ne bagu la peri. Zeg tabila ma zeg tu imste asishim. Rugeți la două trofamat, sacanelas. Mă pot drahte pe adres. S-a ramas rugeți la hevarze. Unda gavați lot mama ce mi-a hoda. Tușem de lixași. Videos ca da reba de aeroport, ci videos ca da reba. N-ați scoate bine la instituga da uire. Dava editem da, dau de mere. Ca ce ne-a rugat gavați lot. Copit narida mi-a prinos. Rosla. Rod Slavi cu ea membroni im calac s-a dat unde ce-a prindes birdabir. Rod Slavi, ho. Mocle de hla unde ați avide, gavureți ho, ce mi-ți mă zăt, asa ți meli, arăt ce-a vali mai gai să-i să. Ho, da. Me ho zoga de compostul dida dan, nu ar sta, mi tu mete să compostul să saci glebi. Ho, ma. Kim ce-am holme, tu argi gagete bulia mama ce mi-a gagete holme, kșirad, borș, ceașușus, tu momentul unde dacă argi gagete bulia, au ceam. Tu horțiani a borși, au ceam să ai tot. Hoda gușit mă uita, mominda uzomot, borși, ratom, ratom, gama sa idan, gama xen de arbuiți mara, mominda uzomot borș. Hoda gadau he de YouTube ze video recepte, da, horțiani bi gotit frizul. U horțoți te li borși ceau țere, da, mi stau de recepte, mi șuani rotare. Ara rizan rtuli, mara, ეხლა რატო ხაც ძიდათ აღარ მინდა გაკეთება. Ის ანუ ესე ვარ რა ინტუიციური ყובה უფრო შემიძლია უწოდო ამას. Რაღაც რომ მომინდება საჭმელი, მაშინ თუ არ გავაკეთე და მაშინ თუ არ ვჭამე, მეორე წუთში შეიძლება აღარ მინდოდეს, მაგრამ გუშინ რატო ვერ მოახერხე ხა გაკეთება. Თან კაი 2 საათამდე ერთი შენკის ერთს როდის წაგაჭრი მამალო. 2 საათამდე ბიჭები იყვნენ ჯოკერს თამაშობდნენ. ხო და თან პირველი ორის ნახევრამდე ჭურჭელს რეცხავდი, ჩანგლები, ჭიქები დავრეცხე, თეფშები დამჭა და ჯამები დღეს ამოსარეცხი ცოტა. ხო და გადავიღალე მაგრაც და აი ეს სული მქონდა როდის დავეკდებოდი და დავწვებოდი. ხო და ამიტომ გუშინ ვერ გავაკეთე ბორში. Და დღეს დიდათ არ მინდა. ნახოთ თუ მომინდა გავაკეთებ. Ხაბა კი ამ მეგობრებო რამე არი ფიქროთ მოკლედ ეხლა ავდგები და დავრეცხავ ტურტის ახალი გაღვიძებული ვარ დღეს გვიან გამიღვიძა ეხლა არის 12 საათი მე მგონი ეგრე კი 12 საათი ეხლა დღეს ცოტა გვიან გამიღვიძა მაგრამ გუშინ რო გადავიღალე მაგიტო ისე ზოგადად როცა ვიღლები უფრო კარგად მეძინება თან რო ვიღლები უფრო მალე მეძინება და უფრო მალე მეღვიძება მაგრამ გუშინ მაინც გვიან დავწექი სამი იყო დაწყებული ала ратомღაც მინდა ხო და ეხა ჯერ სარეცხი შევყრი და მერე ყავას დავლებ და მერე დეიზა ჩემთან და წასასვლელი სამი ქაოში კაი შორიკია ველოს გამოვართ მე ვინმეს უთხოვდა აჯიკა გააკეთა мама ჩემს უნდა გაატანოს იქით იმაში რა ქვია პოლონეთში ხოთა კიდე დედა ჩემს უნდა და გატანება რაღაც რაღაცების აჯიკა სულგუნი ყველი ჭადის ქვილი ღერღილი араყი ანუ პოლონეთში არის დედაშვილიც რა ხო და მაგასთან უნდა და დედას გატანება დავხვდებიო და გამოატანიო მარა სადაც მაგი მუშაობს ნიკუშა მაგიდან როცლავის აეროპორტი არის ძალიან შორს 500 კილომეტრი ყოფილა და ფულიც არ მაქვს ეხა რომ დავხვდეო და ამიტომ ვერ დავხვდებიო ხო და ამიტომ რაღარატანს რაღაც რაღაცებს უბრალოდ აჯიკა მარტო მადლობა იმედია არ გავწივდი რაღაც სისვენებაც ხოლში და
წეღა და ორი წუთის წინ მოკლებ კლავიანით გამოვედი გარეთ. სათურში შევედი, მე საწურიდან გამოვედი, მე შევედი სახლში და კიჩავეთ თან საწურიდან. არავშავს ეს უბრალო ცემინება. ეხლაში ანუ რატომღაც მგონია რომ ერთი თვით სამთარმა გადაიწია. აი ვუყურებ ეზოს და ერთადერთი აყვავებულია ტყემლის ხეები და კლიავის ხე და ატანი ეხლა იწყებს ეხლა ნელ-ნელა აყვავებას. ხო და წინათაც მარტში ყველაფერი ის იყო, რა ქვია, მწვანე იყო ყველაფერი, უკვე დაყრილი ქონდა ყვავილები ხეებს და გადაიწია ამ ზამთარმა ერთი თვით. თუ რა ხდება ვერ გავიგე. მაგარი სიცივეებია. ისე ეს ქათამი რამდენი ხანი აქსის დაკრუხი ხო არაა თქო? 15 წუთიანზე უნდა გავრეცხო და 15 წუთიანზე ფერადი არ შეიძლება. ამიტომ ზედა თეთრია და თეთრს ამ გავრეცხო. ესეც მე მგონი წავა. წავა. ხმელი შესაძლებელი უნდა ვიყიდო. თორე ამ პაჩკის გახსნა მომკლა. ეს კამერას ვუყურებ და კამერით ვიჯირს. დათბა და ცხელყავას კრუხო ხა კრუხი ხარ თუ ქათამი ჩაგარტყავ რაღაცას თავში არ მეგვერება. დათბა და ცხელყავას ცივი კოკაკოლა გამჯობინე. ოღონდ მზეში რო გავალ კამერაში არ მოჩანს საერთოდ არაფერი. ხო და იმედია კარგად ჩანორი ხა კი ვხედავ ცოტათი. რო ყავაც კი მინდოდა რატომღაც მე რა მე ხო იცით ხანდახან ზარმაცობ და დამეზარა მოდუღება და აგერ ციული მონაცდავდი ხა. უნალეკო ყავა რომ მქონდეს გავაკეთებდი ციებს, ციუ ყავას. ხო ეს რა ქვია, უნალეკო ყავა კი მაქვს, უნალეკო ყავის მეტი რა მაქვს, სამი ეს მაქვს, სამი ყუთი. მარა დედიკოს გამოგზავნილია იტალიური ყავა, მეკნება თქვენთვის ნათქვამი. იქო ესა ბებიებს და ბაბუებსო პურს უფურჩხნიანო ბაგაჟიო და აჭმევენო ისე. ანუ ძალიან სუსტი ყავაა რა. ცხრა დროსო ორკოვზის ფრიჭიქაში და შენიერი დასალევი აღოთ ლაითია რაღაც სუსტია. აი ცივა. იმედია თავს არ განატრებთ. ვცდილობ რა ყოველთვის ბევრი ვლოგები გადავიღო, მაგრამ არ დამოდის. უი მართლა გუშინ ახლა უნდა მოგიყვეთ რა მოხდა. გუშინ მამაჩემს დავაბარე კარაქი, მარგარინი და ვანილი. ხოდა ერთი წამი. ვანილი არ ქონდაო მაღაზიაში იყო აგერ სოფლის მაღაზიაში. ვანილი არ ქონდაო მომიტანა კარაქი და მარგარინი, ოღონდ გაბრიგინებული საყინულეში ნადები იყო და ვიფიქრე შუს გამოვაცხობ თქო ეკლერს. მე ერთი ორჯერ მაქვს ნაცდელი ეკლერის და შუს გაკეთება, მაგრამ არასოდეს არ გამომდის. აი ტკბილში შემიძლია ვაღიარო რომ საკონდიტროს მხრივ ვერ ჩავაბარებ, ანუ ტკბილეულის კეთებაში არ ვარ კარგი. კი მიყვარს კეთება, მაგრამ არ გამომდის. ნამცხრები ტორტები ეგეთ რაღაცები არ გამომდის. ისე ერთხელ დავაცხვე მედოგი, ზღაპარი, რა ვიცი რაც ქვია. და მშვენიერი გამომივიდა, რა ვიცი. კრემების კეთება ხო ვაფშე არ მეხერხება, მაგრამ მაშინ არ აუშავდა კრემს. ხო და დავიწყე კეთება. დავიწყე კეთება ეს მოუზილე ცომი გავაკეთე შუს. დავაცხო ერთი ხუთი ცალი მაინტერესებდა როგორი იქნებოდა. მშვენიერი გამოვიდა, ხუთი ცალი რო დავაცხო, მე წავედი იმაში. საძროხეში მეთქი. ძროხას გამოვწველი თქო და რძით გავაკეთებ ფაფას თქო და კარაქს მოვთქვიფავ და ფაფაში გავურევ თქო. ხო და შევედი და ეს ისეთი საძიზღარი ძროხა, ორი ძროხა ყავს ერთი იწველება. ისეთი საძიზღარი ძროხა არ მიშვებს, აი თავიდან მიმიშვებს ცოტა ხანი, მე წრიხის რთმებს დაიწებს. შევიყვანე მამაჩემ იმაში საძროხეში, დავიყენე იქ ძროხასთან წინ, მე ეჭუბება და გაუწყრება და არ იმას იზავს, არ დაიწყებს წრიხის რთმებს თქო.
მეჩხუბებოდა, მაგრამ მაინც არ მიშვებდა. ბოლოს უკვე ძალიან დაიწყო წრიხის რტომები და მოკლედ გამოწვეле 300 თუ 350 მილილიტრი. არ ყოფნიდა. ხო და მე გამახსენდა ამ გაჭირვების რამს, რომ ციმეძე რო ვიყავი, მე გამახსენდა რა შეიძლება უქნათქო და გამახსენდა რომ ჩაულებრივად ზგუშონს თუ ვიყიდიდი, მოხაშულს ზგუშონს, მოხაშულია? თეთრიოა, თეთრ ზგუშონს თუ ვიყიდიდი და წყალში გავხსნიდი, მაგით შეიძლება და ჩაულები ფაფის გაკეთება. წავედი გავფრინდი მაღაზიაში, უკითხე მამაჩემს ხია იქნება ვითომ თქო. წავედი პენიბორდით ჩავგრიალდი 10-10 წუთზე საღამოს იქ ვიყავ. უფრო ადრეც დაჟე. მაგრამ დაკეტილი იყო. რო დამეძახებია შეიძლება მოვეკალი, არ დაუძახე რომ წამოვედი. ორ წუთში იქიდან მოდის, ჩემს უკან მოდის მანქანა, აჩერებს მაღაზიასთან და ეძახის ვიღაც ბიჭი. მეც გავჩერდი იქნებ გააღოს თქო. ეძახის, მაგრამ ისეთ დაბალ ხმაზე ეძახის, მე ძლივს მესმოდა ორ დაბიჭი ვიდექი. ხო და ეძახა, მერე მიწია მანქანა უსიგნალა, მაგრამ არ დამოხედა და მერე წამოვედი სახლში იმედგაცრუებული. მაგრამ მაინც ვერ მოვითმინე და ამერცით გავაკეთე ფაფა. კარაქიც ძილს გავთქვიფე, ისეთი მაგარი იყო, გაურიე ამ ფაფაში კარაქი. შუები მშვენიერი გამოვიდა, შუაში სიცარიელეც ჰქონდა, იმდენი კრემი ეტეოდა რომ რა ვიცი, მაგრამ კრემი არ გამომივიდა კარგი. ხო, მაგრამ არაუშავდა. კრემი ვუქენი შუაში, შევძგი მაცივაში და იმის მერე დღეს არც გამისიჯია ის. ისე ცხვირი მწვავს რაღაც დაიდაც და იმედი არ გავციუდი. იმედია, თორე გაძიება ამ დროისთვის ძალიან ცუდია. ისე კოვიდი აღარავის ახსოვს? აღარ არსებობს საერთოდ კოვიდი. პანიკაში რო იყვნენ, რო აშინებდნენ ტელევიზორები, სადაც არ უნდა გადაგერთო კორონა, კოვიდი, COVID-19, კორონა, კორონავირუსი. ხო, სადაც არ უნდა გადაგერთო, ესენი ისმოდა და ეხლა უკრაინა, ომი. ეხლა ამ უკრაინის და ომის იმაზე, რა ქვია, ამბების მერე COVID-ს სულ არ ახსენებენ თითქოს და ამოწყდა. მეტამ ასე იყოს. ერთი წამით მეგობარი მირეკავს, ავიღებ და მერე გავაგრძელებ ბლოგის ჩაწერას. მოვედი. ჩემი ზომ წვანდება ნელ-ნელა. არადა წინა წელს ამ დროს ბალახი იყო ჩემს იმაღლე. ხო და წელს ეხლა ამოდის. ყოველთვის გაზაფხულის პერიოდში რო ცაკაი ამინდებია, მინდება საყვავილეების გაკეთება და ეზოს გალამაზება. ხო და გუშინ წინ მინდოდა ძალიან, რომ რაღაც გამეკეთებინა. და მომაფიქრდა ესეთი რაღაც, ეხლა დაგანახებთ. დავიწყე კეთება. აი ნახეთ. რგოლები დავხაზე და ეხლა შეხედით. აი აქ შუა რგოლში დაირგება რაღაც ყვავილები. აი აქ კრუკში ბალახი როა მოთხრილი. აი აქ ჩაისხმევა ცემენტი, ცემენტზე დაეწყობა ქვები ლამაზად და იქნება ანუ ქვები. მერე ამ ზოლში ისევ დაირგება ყვავილები. და ამ ზოლში ისევ იქნება ცემენტი. ოღონდ ეს ზოლი არ მაქვს დასრულებული. და ლამაზი გამოვა, ყვავილი, ცემენტი, ქვები, ყვავილი, ქვები, ყვავილი, ქვები და მე მგონი ლამაზი გამოვა. მაგრამ გუშინ წინ დავიწყე კეთება, გუშინ წინაც არ იყო კაიმშრალი მიწა. დავიწყე კეთება, დავხაზე რგოლები, ერთი რგოლი მოვთხარე, მეორე რგოლი ახალი დაწყებული მქონდა, უკვე შემომაღამდა და წავედი სახლში. მეორე დღეს რო გავიღვიძე, მიწა არ იყო ძალიან სველი. გამოვედი და გავხედე საყვავილეს. სუწყლები დგას შიგნით, ეს ჩემი დახაზული გადაფარულა. ხო და ეხა ველოდები, როდის იმას იზას, რა ქვია, როდის გაშრება. ისე კაი სისულელე ვქენი, რომ მაშინ მოვიფიქრე მაღაზე, მაგრამ დიდი დრო არ დაუთმე ფიქრს. ცოტა აქით გამომეწია საყვავილე, იმიტომ რომ იქ წყალი დგება. მაგრამ იმებას, რა ქვია, შევავსები. ორმოს სადაც წყალი დგება, შევავსები. მე მგონი სარეცხი დარეცხილი იქნება. ყველაზე დიდი სიამოვნება გამაგრილებელი სასმელის დადებას მოაქვს ზაფხულში. აი ზაფხულში ხო ყოველთვის ერთი მეორეზე მიყოლებით ყინულებს ვყინავ და იქ ხუთში ვყრი ყლიმაში საყინულეში. ხოლა სულ მაქვს ყინული ზაფხულში. ხანდახან მაგრა რომ მომინდებოდა ენერგეტიკული ან რამე ცივი სასმელი, წავიდოდი მაღაზიაში, ვიყიდიდი, ჩავყრიდი ყინულებს, დედაჩემს ცალკე გაუმზადებდი, მე ცალკე და მე და დედიკო ვსვავდით მას, რა ქვია, ცივ წვენებს. გადარია ზაფხულში, მაინც თავისი ხიბლი აქვს, ხა სამთარში იმ სიამოვნებას ვერ მიიღებ ცივი წვენისგან როგორც ზაფხულში.
ai sitcoaze rom meqida 2 litriani botli Coca-Cola magalitat. Da bolos zapkhulsh rom momdomeboda bolos galeva Coca-Colis da botshi ro qopiliqo darchenili ai amdeni. Imdeni ro nakhvari chika magalitat. Ro davisqavdi da chaugridi qinulas pirlal rikshi dedachemtan mimkhoda dedachems vas meudi da mere nakhvars istval da nakhvars be. Este ce mi dila, moclet. Este da, este ce mi dila. Magram ragaț. Scuze și si smeli mac. Da, ce am ținut, vedeți. Imediat am ținut. Au idis mele, ui, mart la țara, un minda ga uiget. Au ținut bot. Mama ce mi moclet, halhi, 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 Bolo gadaqvetileba aris ar gaviketebo. Kho da chem shemtkhovashi me viketeb ratkmaunda, mara covidi sanam damimartebota makamde ariqo 12 tsilis zemo. Ariqo mashin 16 tsilis zemo tketideboda atsra, kho da ekhara khan 12 tsilis zemo tketideba. Velodeboti rodis gamividoda 6 tve covidi damimarta. Archevnebi rodis iqo. Au rato ar makhsus. Octombrie, noiembrie, decembrie, ianuarie, februarie, martie. Nu cel mai interesant e oxitul de sus. S-a dat aprilie mai sus, când un aход tu armit cu nata situația de tu am omianu bicișem de disel da iți corona corona corona. Maxim tu vași gawi câte vaccine. Și dacă ce ma mezoblema nate sau ma gai câte s, anu ojacri tchorub zori. Sami otri, ori otri, e cu ce adamele în scolos o jachș. Choda, șuilma, te das vapșe scoa vaccina gaugeta, mama s-a vapșe scoa vaccina gaugeta, Twitter scoa vaccina gaugeta, Mistel s-a scoa vaccina gaugeta, da, da, hlobit, ragați se sam tueși, sa guide ca osro, meu, covid din tirso, ce m-a scos, ce m-a scos, omicron, eu, te da ce m-a ragața, de ragața tirso, imas ce ragața tirso, mă cred, ყველა პანდემია რაც კი ვირუსები არსებობს, ხო არის დელტა შტამიო თუ ცეს შტამიო თუ რაღაცა. ყველაფერი სხვადასხვა შეიყარათ ოჯახში. ხო და ეს ვფიქრობ რომ ვაქცინის ბრალი შეიძლება იყოს. მაგრამ მე მაინც ჩემი გადაწყვეტილება რომ გავიკეთებ ვაქცინას. ბოშის გაკეთება თუ გადავწყვიტე Salut, ce-au zis în videos. Salut, tot al minda, tres, la psia garminda. Cușin, uzomot video, da, mara tres. Salut, tot al minda, boriș. Tangereha, al psia, a hanga cu ceruze, tila sau ceau să ajungi. Au ide te hada. La hot, mengoni, ki gai rețe, nu dau cu. A tu gai rețe? Gapen. Ce mi-i hudi, da curtca mea, ce am zis la sneli. Ei, ți-l pinepsi. Sare ți-l gau pine. Ai, hlaki. Tot așa și, da, am și udobă vița. Mama lui Arga Bedo, am ochi de bucură, ura, mom cu eba. Gușin, țin. Da, hlaki, vița, ani drisin. O vița, ți-am movit, am încalit. Hoda, coba să-și iau, uite, ha, mama, ce-mi zedam. Arvici, un ahaut, coda, Ro, ce tot ce arată aveti? Ro, și vedi, ploșați aveti, da? Ise. S-a iertat de verți mi-uhti, ise. Ca ise strapa de gamo mi-a chidat, au cut mogledili, mod surda, i cădat se mete ze ihohiala ploșați. Hoda. Ihohiala se mete gada hirau, da, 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 hirau, da. Gulik i gamis, da, ise moul od nelat gamo mi-a chidat, ise strapa de gveli, a gveli. Arată mi-a șeva ce e tot, uita, narița la gamo chide bebi. Ehra, gargie, este tia min de viață, e ritual gamo i dara. Levan de zam tari cu ora, uite, sa șinele, bă, moglet. Ho, e hada, gem și du bebit, ghide oi trânzan, dit mad loba smog ih dit hoelas. Imi s-a tis rom, i cert ce înzar, sa la ikert ce înzui de lips, da mi gulept hșirat. Apa droibit, mama la șo hudram de tura, mi s-a interesat mult de tres, ca da uite, mă uțile, bă, te cacu, e nepte hlatava, edite, bam videos, da, uțe. Și am o gigorept, YouTube se autoriza uțep, n-a hondis.